უხსოვარი დროიდან მოდის ლეგენდები ზღაპრულ სამყაროებზე. ბევრმა არ იცის მათი წარმოშობის ნამდვილი მიზეზი. მიზეზი კი რჩეული მეზღაპრეები არიან, რომელთა ფანტაზია და პერსონაჟები ფურცლებზე გადასვლისთანავე რეალურ სახეს ღებულობენ. Თუმცა არავინ იცის ამ სამყაროში მოსახვედრი გზა და აქედან გამომდინარე არავის ჯერა მათი არსებობის, თვით მეზღაპრეებსაც კი. მაგრამ პატარა ანოს ყველასგან განსხვავებით ამ ყველაფრის ჯეროდა და იცოდა, რომ ადრე თუ გვიან ის აუცილებლად მოხვდებოდა ზღაპრულ სამყაროში. Როგორ ხართ? Კარგად, კარგად. მოგეხმარება. არა, არა, ბატონო. არა.
აბა შენიც ხო? ანოს მიხედე, ბაბუკას დაიჭერე. და დოდოს უნდა აგიგებდი ხმთლიანად. 4 დღეში ჩვენ ჩამოვალთ გასტროლებიდან და მერე სოფელშიც. ხო, ჩამოვჭამ. აბა რა. აბა განმეორე. სამ იალქნიანი ესპანური სამხედრო გემი. ბრავო, ირაკლი. მე მე ჩემი გიჟი გიჟი. რა, აბა რა. კარგა გავით, რაც ჩამომიტანა. აა, გამჭვირვალე საათი. პომპულა, კურდღლის ფაჩუჩები და ცოტა გობროზდები. მესის მაისტური. მე ყარხარდედი. ალბათონო, მოწა. დადო, აკ დაზეთ შეხარდე. ცოტა მკაცრად, კარგი? რა თქმა უნდა, ქალბატონო ელენე, რა თქმა უნდა. არ ინერულოთ არაფერზე. ყველაფერი კარგად იქნება. მერი პოპინსი. რურურუ პომ პომ მოგესალმებით, იმედი საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა 11 საათზე პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას ახალ ამბებს მამუკა გოგლიძე გაგაცნობთ. გამოშვება სკანდალური ინფორმაციით ვიწყებთ. სახელმწიფო მუზეუმიდან გაურკვეველ ვითარებაში გაქრა უნიკალური მსოფლიოს ზღაპრების კრებული. გთავაზობთ ჩვენს მიერ ექსკლუზიურად მოპოვებულ კადრებს, რომლებიც მუზეუმის სათვალთვალო კამერებმა დააფიქსირეს. როგორც ხედავთ, მსოფლიოს ზღაპრების წიგნი რაღაც ძლიერ ნათებასთან ერთად ხრება. სათვალთვალო კამერების მონაცემებით ექსპონატი დაახლოებით ღამის 2 საათზე გაუჩინარდა. შეგახსენებთ, რომ სოფლიოს ზღაპრების კრებული 3 დღის წინ გამოფინეს სახელმწიფო მუზეუმში. კრებული შეგახსენებთ, არის 13 საათი. აქვს მოპარეთ? მასში შესულია სოფლიოს ყველა ცნობილი და სასაკითხად მაინც გინდოდეთ. რაც ბავშვებიცი რაღაც ქვეყნის სახელიცია. არაფერი ამათ არ არის. კი, მახსოვს, მერე? მერე სახში რომ წავედი, ჩემ თახში ავედი და კითხვა დავიწყე. ძალყანში მარგო შემომივარ და мама ჩემი ძო. წიგნი ხელიდან გაუმგლიჯა და ნახირის დასახვედრად გამიშვა. კარგი, დაწნადი, მერე? ნახირი და რო დავბრუნდი? ხო. წიგნი კიბეზე იყო. ჩემ თახში ავედი და რომ გადავშალე, წიგნი დაარაფერი ეხატა და აღარც ეწერა. მარტო შეგაც ცნაური კაცი სურათ ეხატია. მაჩვენა? შაიდან მეცნობა ჩუდაში შენ უნერვიულობ დაჯექი ზღაპრების მეტი რა გვაქვს ახალ ზღაპარს წერერკლებავ აბა რა გაზეა გაზეა და სამ პატარა მეგობარს რომლებიც ძველ საიდუმლო კარიბჭესთან მიდიან მერე შიგნით შედიან და უეცრად
პანიკური გულყრა. რა პანიკური გულყრა? პანიკური გულყრა არის ზეზურგლოვანი გარიზიანება. სხვათა შორის რომ იცოდეთ, ზედმეტად ემოციური ადამიანები თანდაყოლილი ავად მოხდება. აი უეც არის სიხარულის ან გაბრაზების შემთხვევაში, ჩემი ნერვები ნერვულ ზეზღუს აწევს და მომეტავლად ვიქიშებ. ღრმა ძვირში მივდივარ. საოცრებაა. და ბაბუ, პირველად ოდის გაიძიშე. ო. ეს მოხდა ბათუმში. პატარა ბიჭი ვიყავი. გულარშის კამთან თამაშობ. აგერ უკვე 40 წელი წერ ამ ზღაბრებს და წერ ისე რა ქალაქში წასვლა იტეხა ამ ქვაღამისას იმ თქვენმა ავტომ ჩვენმა არა ბაბუ დოდოს ავტომ თქვენები აეროპორტში უნდა წაეყვანა მგონი აუ ბაბუ იცით რაში რამდენი ყვავილები ნახა უამრავი ბაბუ ხო ჩათა წაში არ მოვიდა და როგორ არ მოვიდა და ბაბუ ხო ხვალ წადი ზაგრიფე ოღონდ იცოდე ერთი გვირგვირი ზღაპრების მეფეს უნდა მოვა აღონ ხო წამოვყვები კი აღონ ჯერ ლუკას გავულით და ერთად ავიდეთ ხო მართლა ლუკას შენი ზღაპარი ვარ ხო ბაჩო ხო ბაბუ იცი რამდენი ახალი ზღაპარი ჩამოვიტანე ხო ბაბუ შენ არ დავიწერე ახალი ზღაპრები როგორ არ დაგიწერე ბაბუ ამდენი ზღაპარი დაგიწერე ფატაჭორის ეხლა წერ და სექტემბერში გამოვწერე და რამელიმე წამიკითხა აბა რა ვსვიზა ბაბუ მაგრამ მოდი გაქნა იცი ჯობია შენი ჩამოტანილი ზღაპრები დავიწყო ჩემი ბაბუ კელები ჩემი ბატანჯურები აბა ეხლა გავფრინდე ზღაპრებში უშე ძილის გუდაშენა ფრანგული ხალხური ზღაპრები ჩემ პატარა ფერიესა და ძინებია ჯანჯულები ჩემი ბაბუკელები Thank you.
რძე უნდა დალიოთ რადგან ძალიან სასარგებლოა თქვენი იოგებისთვის. აი ესე. დედა, მეხმაურობდა. ვინ? ვინ და თქვენი გამომგონებელი ძმა? იცი როგორ შემაშინა? აი მაგის გემებს სხვას რო გავატან, მერე ნახოს. დამაცადოს მე მაგან. ჩემ გემებს ყელი დაედება და ავთოს რო ტყვიო მის ფოტოს ჩანთაში ინახა. ვაიმე, ვანო, არ ვიცი რას გისა. რაი ჩემე სისულელე. არგია დოდო დეიდა. გეხუნე რა მოხდა. მოდი შევრიგდეთ. დოდო, მოდი შევრიგდეთ. მიდი ხა მიდი დროზე ისაუზმე. ანუ შემძინარა. დოდო ბაბუ სად არის? არ ვიცი, დილით რომ ამდე კი არ დამხდა. ეთქობა სადღაც გავდი. დაჯიკი გაიცანი ჩვენი მეგობარი და აღმზდელი დოდო. გამარჯობა ლუკა. მე დოდო ვარ. ხო, მართლა, ანუ ერეკლე ბაბუ მითხრა შენი პიტერ პენის ციკლზე? კი, მითხრა და გაჩუტებ. ხაბერ ციკლსაც გაჩუქებ. არა, მაგიტო კი არ გეუბნებ. უბრალოდ ორ დღეს სამშვიდა და მოგძანდი. ახლავე. გამარჯობა ქალბატონო დოდო. მე ოჩო პიტრე გახლავარდია და ბატონი ერეკლეს შემოქმედების თაყვანის მცემელი. შვენი ერს ხაფრებს. ის ქალის ბატონი ერეკლე. ნახილი და როდო ვიციგნი კიბეზე. გადაშვალე და შინ დახარაფერი ეწერა. ალბათ მარგო მწაშა. კი, მაგრამ როგორ წაშლიდა მარგო? თან 20 წუთში ეს ხო შეუძლებელი წაშალა. როგორ და ეხლავე გეტყვი შემო ვან? პირველ რიგში მე ოჩო პიტრე ვარ და თქვენთან ზღაპრული ქვეყნიდან მოვედი. ვემიცანი პატარა ქალბატონო ოჩო პიტრე ვარ. მე მოწო ოჩო პიტრე. ხო. და ბავშვებო, თქვენი დახმარება მჭირდება. ბაბუ მოიკაცეს. ციგნიც მოიპარეს. და ალმასიც. ბაბუ მოიტაცეს? ბაბუ მოიტაცეს? დაი ძრა ამოვიდა ამოვიდა ეგო Thank you.
მოგესალმებით ჩემო ერთგულო მებრძოლებო. დღეს აქ იმისთვის შეკრიბეთ, რომ ერთი ძალიან კარგი ამბავი გითხრათ. სუმალ, ჩვენი ოცნება ასრულდება და მსოფლიოს ყველა ზღაპრის სიგნი ჩვენი გახდება. ძალიან მალე. ნებისმიერი ზღაპარი, რომელიც დაწერილა ან დაიწერება, იქნება მხოლოდ ამ მხოლოდ ჩვენს. ან ჩემ რა თქმა უნდა, ჩემო ბრძანებელო და თუ სადმე რომელიმე ბავშვს მოუნდება ზღაპრის წაკითხვა ან ძილის წინ მის მშობელ ზღაპრის მოყოლა, იგი აუცილებლად დაიწყება ამ სიტყვებით: იყო და არა იყო რა. იყო ერთი ცალთვალა და მისი სამება. ჩვენ გავხდებით ნებისმიერი პატარა საყვარელი გმირები. ჩვენზე გაიზრდებიან თაობები, რადგან აღარ იარსებებს აგარც წითელქუდა, არც დევი, არც იზმარა, არც პიტერ პენი და არც პეპი. პრინციპში პეპი მრადა მიშევა. ვერა ღირცები, ვერა! შენ საცოდაო შენ! კოჩო, ყველაზე კარგი ისაა, რომ ეს დღე სულ მალე დადგება. რადგან ჩვენს ხელთ არის კარიბჭეც, ალმასიც. ისე დიდი სიფრთხილე გვესაჩუქრება ეგ ალმასი. ერთებმა რომ მოყვარო, უსიკვდილოდ დავჟღობენ. მეორე, მალე ჩვენთან იქნება ადამიანი, რომელიც ამ ყველაფრის გაკეთებაში დაგვეხმარება და რომელთან შეხვედრასაც ამდენი წელია ველოდე. მესამე და ყველაზე მთავარი, ჩვენი გეგმის განხორციელებაში ხელს ვერავინ ვეღარ შეგვიშლის, რადგან ყველა ზღაპრის გმირი შეპყრობილი გვყავს. ბატონო ცალთვალა, ისა იცით ყველა არა. ოჩოპინტრე და მისიანები ჯერ კიდე თავისუფლები არიან. ასე რომ მზად იყავით, ჩემო ერთგულო მებრძოლებო, გამარჩება ახლოსა. სადღეში ჩავხარა, ა? დებილი ბუზი. ვიზნე ამბავ. ვიზნე სათვალაზე. მაგას მე შეიძლება ეგ შვაინე უბდ. მოდის. მოდის. არა ხშება. მაგას ნა. ვაიმე ბავშვები! ანო! ანო!
ვაიმე დედიკო, ვაიმე ანა, ვაიმე დედიკო ანა. როგორია ეგ შენი კარიზა? გითხარი მაინც. მიყვალ და ნახავ. აი აქ და ვეცი. ესე იგი. აი ეს იბე ჩემი ხელთანის გაკეთებული დიახ. ეხლა იქ მივარდ და მთავარია თქვენ არ შეგეშინდეთ შემოკარგებო. არ ფრილად მოდი. იქ თავად ისალამ შეგდავსავებ. ვერაფერს ვერ დავშავებ და ყველაფერი კარგად იქნება და არ მერულობ. მოდი, მიდი. აბა, დადი. როგორი ვარცე? აი, ნოვედი. აი, ოჩოების კარიჭე. ჯიშკები. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ამას ეძახი კარიჭეს. ეს კაცი. და შენ გინდა რომ აქ გადახვდე? მე ჩახტები. შემოწადეს თუ? შემოწადე. მოდი აქ. მოდი. დადეკია. მოდი. შეხედე. შეხედე თი. შეხედე. აი აი აი. აი ხაი. ლამაზი, ლამაზი. ეხა ჩვენ შეიძლება ჩემოვატარო. ვარგეშინია. არა. არა მაინც დასასაცილოები ხართ ეს დევები. მე დრო პატარას ეშინოდა თქვენი. სამაგიეროდ მალე იქნებათ შიშის მიზეზი. პრინციპში შიშის რატო? თავს თქვენთვის კარგი ამბები აქვს და წუდით რომ დავწყო რა თქმა უნდა წუდით ისა ბიჭებისთვის ხმინო გამითავდა ეგ არაფერი ჩემი მეგობარი და მოკავშირე ბონიჯა გამოგვიგზავნეს და კარგი რა არის
კარგი ის გახლავთ ბრძანებელო რომ ბიჭებმა მესხაბრე მოიყვანეს. სად არის? ერთი შენ მოიყვანეთ წეთ? ჩემო ბრძანებელო? ვინო შენა? შენ ჯონო შენა? ხუდი. სათვალე. შენ ვიღახარ? და საერთოდ სადა ვარ? ო? გამარჯობა. Мама. Ра мама, ის мама. Ну, посмотри. Ну. Если ги бенцнуба. Артес сахлеби гецнуба. Артес бунеба. Артес деви. Патра ელფი, პიტერ პენ, პეპი. Ну, дие. Микбине. Ну, дие, ну, микбине. Вот, не гешини. И маграм, шен вихар. Мне май цвелиц. Хо? Эс гапрули самқароа. Шени сақварели самқаро. Мама. Апа гаргар гаихсене. 20 წლის წინ ერთ ზღაპარს წერდი. ერთ ყაჩაღზე უნდა ყოფილიყო, რომელიც თავის ბატონს გამოექცეოდა და კეთილ საქმეებს ჩაიდენდა. მაინც ვერაფერი ვერ გაიხსენე. მაგრამ მერე რა მოხდა? შენ დაგიზარდა ზღაპრის წერა. მეცაც კეთვი. ხატვის დროს ერთი თვალი გამიხატე და ჯოხი ჩვეულებრივი მომაჩეჭე. მაშენი სახარ? მოდი. მიგბინე. მოდი. ხო. მართლა მე ვარ. იცი როგორ მინდოდა სხვა ზღაპრის გმირები ვითმეც ყვარებოდი ბავშვებს. ჩემსაც გამოსულიყო ციგლები. ციგლის წინ. ჩემს ფიქრში ჩასწინებოდათ პატარი. მაგრამ შენ. შენ უბრალოდ დაგეზარ. სამაგიეროდ მე არ დამეზარა. და ახლა ყველაფერი შეიცვლება. მე თორე მეცხოვრა. აშენ ნებოდა მაგრამ იმან ძალიან ცუდი საიხშია. ძალიან ცუდი. რადა? ეს კრებამ 20 წლის უკან დაწყებული ხაპარი არ დაამთავრა. ნეტა დაემთავრებინა, ნეტა დაემთავრებინა. ხოდა, საფონა, გაბორდა, დარჩა ზღაპრის გარეშე და დაბოდიალობდა აკეთიკი, მერე თავის ნაინი უჭინები შემოიკრიბა. ელფებს ალმასი მოპარა, ელფებს ალმასი მოპარა. ელფებს? მე ყავს თემი. ხო, ელფებს. მაგას თუმეთ გათავაგროვნო. მაგას თუმეთ გათავაგროვნო ეკბრუცია. ეკბრუციანი ეგ მომერე ჯადოსნური კარიბჭე გააქტიურა. წიგნი მოიპარა და ბაბუა თქვენც ხელს გამოაყვა. ბაბუ რატო? იმიტომ რომ უნდა რომ ზღაპარი დამთავროს, სადაც დავარი გმირი თვითონ იქნება და სადაც ბოროტება სიკეთესე გამოიმარჯვებს. ო ეკბრუც! აკაც მიმეძებთ არა. ა? აკაც მიმეძებთ. ეკბრუციანი. ეკბრუციანი. აა ეტრები პროცენები მოდიან პროცენები მოდი ბახლოვა აქ მოდი ხატკა
მე მაგას ვწერ და ხოლმე მაგას ვწერ ანუ და ვანო სიცნო? კი, ბიჭო. ხო არ დაგინახავ დედა? დავინახე და თქვენ ვიხარ? მე დოდო ვარ. ანუ და ვანო ძიძა. ხო. ვიღაც შეუწერებიან კაც მოყვებენ, იქიდან შევიდნენ ტყეში. ტყეში. იქიდან ტყეში. ეგ ჩემი მეგობარი და მოკავშირე ბონიჯა. სწორედ მასთან ეცევიან შრომით სამუშაოებს ჩვენი საერთო მეგობრები. რა გინდა ჩემგან? რა და? ზღაპარი უნდა დაუწეროთ ბატონ ცალთვალას. ხო. ზღაპარი რომელიც არ დამიმთავრე. მამა. თუმცა ძველი ზღაპარი მალე სრულიად შეიცვლება. კალამიკელით ბატონო ერეკლე. ვინ უნდა მალევინეთ? პირდაპირ აღფრთოვანებული ვარ შენი ჩანაფიქრით. ზღაპრის დასაწყისით ხომ კმაყოფილი ხარ შვილო? კი. შვენიერია. მომწონს. ეს ხივებს გაატანით. ვინ იფიქრებდა ამდენი წლის მერე ჩვენს ასეთ ურთიერთობას, მამა? ან ვინ იცის ამ ორ დღეში რამდენმა ბავშვმა გამიცნო? აბა.
მოვედით, ვერ ხედავ ჩიხში ვარ. ოჩოპინდრო, კიდევ ერთი წარმატებელი დაშვება გვაქვს თუ რა ხდება? მოთმინება, მოთმინება, პატარა ქალბატონო. გამარჯობა ოჩოპინდრო. გამარჯობა ოჩოპინდრო. ვა! ანო. გამარჯობა ანო. მე ოჩონი წავარ. იცი? ისე კიდე ბურთს რომ მე შეიძლება ვითამაშო. ფეგბურთი? ხო, ფეგბურთი და კიდე მე მაგას მიკროფონი ქვია შულო. აკეთეთ არაფერი გქოს, წადი ხა გაიქეც და მე მოვალ და ვითამაშოთ. ოჩონე. გამარჯობა. გამარჯობა. გამოდით ბავშვებო და აკეთეთ ძალაფერს. მიდი. იმიტომ რომ შენ ზღაპრებს არ კითხულობ. დიახ, და ამიტომ ჩვენ სიგნებში არ ხარ. აი მაგალითად ანო. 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 აი. ხედა როგორ კითხულობ ზღაპარს. ნახე. აა. ახლა ლუკა.
ნახოთ. ლუკა, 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 ლუკა. ლუკა სამბავი. ლუკა სამბავი. აი, ლუკა სამბავი. აი. ესე. აი, ვიცო. მოკლედ, ჩემო ვანო, ვინც საპრებს კითხულობს, ჩვენი წიგნები მათ იმახსოვრება. ოჩო პიტრე, ანუ ჩემზე ძალიან ბევრი ჩანაწერი გაქვთ. უამრავი, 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 ჩემო პატარა. მოდი ეხლა საქმეს მივხედო თორე. პირველი, ზეც გადადის. რა პირველი მზე გადადის? ჩვენ არის სამი მზე. სამი მზე? სამი მზე? ეგ როგორ? როგორ და თქვენთან ხომ არის ერთი მზე? ჩვენთან არის სამი მზე, ანუ ჩვენი ერთი დღე უდრის თქვენ სამ დღეს, გასაგებია. იმაგრამ სამი მზე ერთად როგორ ამოდის? ერთად არ ამოდის. რიგრი გუბი. ჯერ ერთი, მერე მეორე, მერე მესამე. და მესამე მზე თუ ამოვიდა და ბაბუა თქვენი ვერ გამოუზერეთ, იქიდა ძალიან ცუდად გვექნება საქმე. ეხლა კი ჩემი გეკმა. მოკლედ ვიყოფით ორ ჯგუფად. პირველი ჯგუფი აგროებს ქვებს, რა შეიძლება ბევრ ქვებს. მეორე ჯგუფი აგროებს ბამბუკის, თხილის, კაკლის ჯოხებს, დიდ ჯოხებს. ავდივართ დევების მთაზე და მოიცა, სადო შევით, ანუ ვისთან შევით? თათვალ სამფოში. მაგარი გეგმა. წამოდით, ხაერზე ვიფიქროთ. წამოდით. რა არ მოგეწონა გენიოს? მუზა გამიფრინდა შვილო, მუზა! წადი მამათვის ღვინო მოატანინე. გაიგეთ, თორმე რა ხდება? ბატონ ერეკლეს მუზა გაუფრინდა. ჩემო ბძანი ბელო, სხვათა შორის მუზის არ მოსვა. მეტად გავრცელებული პრობლემაა წერილებს შორის. ნაპატიეთ. ახლა კარგად მომისმინე, მამა. აი მორ მზეს ხომ ხედავ. სანამ მესამე მზე ამოვა, ზღაპარი დამთავრებული უნდა ქონდეს, თორემ მერე ათმთვარიანი ღამე იწყება, რომელიც დიდხანს. ძალიან დიდხანს გრძელდება. მერე რა? ღამე დავწერ ხოლმე. მომისმინეთ ბატონო ერეკლე, თითოეულ ზღაპრის ფურცელს მზის ხილებს ვატან იქ, თქვენ სამყაროში, რომ ბავშვებმა უკეთ გამიწვიონ. და თუ მესამე მზის ამოსვლამდე ზღაპარი დამთავრებული არ გეკნებათ, თქვენ ხომ აქ დარჩებით სამუდამოდ, თქვენ შვილთან. მეტიც. პატარა ანუ და ვანუც უმალა გაჩნდებია. ვინა მოუტანი? გოდია ბაესიახში, ბრუციანოში, გაგიზიე მაგდავსე, გოდიაოში, შიჯან არამზადაში. თეთუდი! აბიშაჩი. ცოტა თხო არ ხარ ბატონო ერეკლე. შენი დახმარება მჭირდება, წითელ. დოდო გამოგწერდი, დოდო. დოდო გაიხუცე, დოდო. დოდო. აი მე. ო, დოდო. აი მე. აი მე, დედა, აი მე, დედა. აი მე, დედა, აი მე. აი მე. აი მე, დოდო, აი მე, დოდო. აი მე, დოდო. დოდო გაიხუცე. Oh, my God.
გამარჯობა. ეს იგი ჩვენ აქვართ. აი ეს გზა გავიარეთ, ხო? რამდენი ხნის წინ გაიარეთ ეს ეტრემი? ორი. რამდენი ხანში მივიდოდე ბოინჯეს სამეფომდე? ერთი აქიდან? ერთი აქიდან? ერთი დაკაჩერდებოდნენ? ორ საათში აქ იქნებიან. ეტრემს უნდა დავხვდეთ? ეტრებს უნდა დავხვდეთ და ბრუციანები შევიპყროთ. აი ეს მომეწონა. აი ძალიან ესე იგი ხდებით ეტრებში. ვერ ვივარ ცათვალა სამეფოში და ცათვალა გარბის შეჩნებული. მომისმინე, ჩვენ გვჭირდებათ სული, სული, თოკი, ტომრები და შენი სისრაფე. როქრები დაჩდები ხო? და მაგის ფერდო გიყარებით. ეს შემიძლია მარტო თქვენს სამყაროში. ე, დოდო! დოდო დეი! აკეთ ვაჩი, ოჩალოზონ და სამფოზებია. აკეთ ვიკი. დოდო! გოგონა, ჰაირი, ჰაირი, კალიშვილო. ვანო, ნახე მამას როგორ გავს. ე, მართლა როგორ გავს? ესენი ბავშვებო ჩემი მეგობრები არიან. ოჩო ნაზი და ოჩო განი. ესენი ბაბუათქმა ჩემი სახელის მიხედვით შეკვლადია. გიჟდები, ვგიჟდები ერეკლე ბაბუაზე. მაგრამ რატომ გავს ოჩო ნაზი მამათქვის სახელს? მე ვიცი. ადრე ერეკლებებულ მეუნეოდა, არ მიყვარს ბიჭები, ვინც ვიოლინოზე უკრავენ. ნაზები ხდებიან. გოგონა. სადიპოვეთ. ეხლა მე მოგახსენებ თქვენი გვესამე. დევების წეში. გზაზე გამარბოდა ეს ქალბატონი. და 20-მდე კბილებამდე შეიარაღებული ბრუციანი მოყვებოდა. მე და უჩონასი და გადმო რო გადამოუხდით თქვენი ქვესამე რო ოჩა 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 და წალი მოუტანე მით მით მათქვიოთ გადადი თხილა მით მით დოდო დოდო ჰა გაგუძით გამოგადგება Thank you.
ასე ტემპში წერა. ამით არის შესუნება. ბატონმა ცალთვალა მიწანა, რომ თქვენ ისე თავაუღებლად უნდა წაროთ. თორემ აგერ უკვე მეორე მზე გადადის. კი ბატონო, რახან ცალთვალამ თქო? უბრალოდ ცუდი ზღაპარი გამოვა. და დაიძულებული ვიქნები ცალთვალას უთხრა, რომ შენ დასვენების საშუალებას ვერ მოძლევ. მაგრამ მე რაშუშ. კი ბატონო, შეგიძლიათ დაისვენოთ? ათი წუთი. ათი წუთი. Кител куда? Карк, и рад ктхове. И потом на реке. И да пен там идит. Цухелис избарев дахе. Тел цхензе виқави апхедребули, марджона мхели, зецискен мкода агмартули да тавс тетри тредеби мехвеондер. Ракенит бичебу ра гаарквиет. Батон Эрекле. Цигсадгат сахлши инахавс. Рамендайдат шигит унда шевахциот. Месамем зи самусломде, цигни карипчестан унда миидан. Тквенс гешвелебат да чвенс. Вици рац унда гавакето. Гегмас могацвлит. გავაგებინოთ რომ საქართველოს სამეფოში შევდივართ. მართალია. მე ვიცი. ავდივართ დევების ფაზე. ვამძიმებ თეტრებს ქვებით და ნაშვებით იქიდან. ჰა? მე ვიცი. ელფებს ყავთ ტრედები. რომლითაც გზამლილებს აკეთებენ. ხო და მე მგონი დაგვეხმარებიან. Thank you.
გენიოსია ეს კაცი, გენიოსია. რავი, რავი. რავი, რავი. რავი, რა რავი, რავი და ჯაჭვი გაწყიტოს. ვერავა. მერე ცოტოა. დევი კი არა, შეხარ ბოყო, ბოყო. თქვენი დახმარება გვჭირდება. იცით. მაგრამ ჩვენს გვჭირდება თქვენი დახმარება. სარეგეპაპამანადო. შემოიყვანეთ. ანუ ერეკლე ოჩო პინტრევა ანუ და ვანო ჩემთან არიან მალე გამოგიხსნით ჩემი პატარები აქ არიან Pepi, babu! Budi čemta! Kim tam tava šo, babu? Sula kani sahlovana moj pikre. An gemovana, an omovana, an virovana, an opopovana. Momi sire, šem tu is ahali tama ši moj pikre. I sira sa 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 sa. A, vitkaj da, čkaj, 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 čkaj. A im na tebe ta uskom hedal. Miti da mi si saparili tašna musta. Meri rači je treba sapak da ikeci. Uj, njere nahe tamaši. Ege če ni tača robana. Skaviti, babu. Midi, midi, midi. Skaviti. Ďakujem.
დღეს ვიგახ ზამი სადაც საჭირო დღეს რამეს ხომ არინებებთ ბატონო ცალთვალა სიემ არაში მომთავაზებ პატარა ციტა უკვდა ჩაი ან ხილი ან ჩაი ან მოდი აქ შეცალთვალა ბრუციანო შეგაქ ისე მანერტოთი მოდი აქ შეგონია ბავშვები შეგონია ორი ბრუციანო შეგონია რა გიცა მე რა სადარი სადმეთაული სადარი სადმეთაული სადარი ჩემი აზრით ეს ძალიან მოუხდება თქვენს ხაბარს. ო მუზა მოხსვლიათ. კარგია, კარგი. მამა. საბაც შედივართ გამოყვა სერვი და გამოდივართ გასაგებია ბავშვებო იცოდი ხმა არ ამოიღო თუმ თუ დაგნახეს ეგრევე დაგვიჭირე ხო ხო ვიცი ვიცი გამარჯობათ ბიჭებო. ღვინო მოგიტანეთ ცივი. ცივი. ცივი ღვინო მოვიდა, ცივი ღვინო. ცივი ღვინო. ცივი. ჰა! ჰაია! ჰაია! ჰა! ჰა! ჰაია! Hey!
감사합니다. 아 인터넷에 저걸 뭐 하게 가 쌈마 트레 얼마 또 얼마 부스마 쳐뭐 바로다 엘피사고나 베비 트윈 군에 사베 베비라 problema 제미 아스리 에라 사지루아 모빌리제바 가죽디 두 가죽디 목매데 가죽디 누마마 베스 타베 막시디 술레도리 쳐베비 트윈 خمسه ایزلبا اما تا چهارت خواهره ایک شما
რას მიყურებ? რას მიყურებ? წერე. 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 თუ გინდა რომ შენი პატარა შვილიშვილები მოგისვა გვერდზე. სადაც ამ სამემზე ამოვა. მამა. კი ბატონო. რა პრობლემა? მწორდი. Ricard Moet! Rey Sabasikit! Come la peri! Sei Suleban! Mebzal Sunde! Ეს წვეთი ჭაში უნდა მოხდეს. ბაბუა გააფრთხილა. Გადადის. მალე მესამე მზეც ამოვა. გუნი მეღარასრულს ვერ დავგუნდებ. სიზმარი ნახე. ეზოში ყველას გვეძინა და თავზე ბევრი თეთრი ტრედი გვეხვეოდა. ეტარას უნდა ნიშნავდეს, ა? ო, თეთრი ტრედები. Майн сартагнем тебе ще проціяно ще. სითხე ჭაში ჩასხი თუ შეძლებ ღვინის კასრებშიც და ერთ საათში ყველას ღრმად დაეძინება. Ah,
შეფჭებს ადმენ და უფთა საყვარელი პატარა დიცხვირო დაყოვნა ორდი დაიწოდეთ როგორ გამახარეთ როგორ ჩემი ხონე მიხტილი მეგობარი მირჩევდა მოთმინება გმართებს ბატონო მოთმინება და ის შედეგიც სახეზეა მომისმინე შვილო
ეს ბავშვები არაფერს არ შეიძლება. არც ეს უბრალო ხალხი. ჩემს დაწყებულ საქმეს მე თვითონ დავასრულებ. ზღაპარს შენი გამარჯვებით დავამთავრებ. როგორც შენ გინდოდა. ბავშვები? მაცტური წინადადება. мама чему вот стой მაგრამ მე შემიძლია მარტო ბები გაუშვა ისედაც мама ბეზრა უკვე თავი Got it. ნან ბავშვო ბაბუ სად არის ბაბუ ლუკა ბაბუ
არის ჭიახტი უდე. ვიჩქარო, ჩემო ბძანებო. კაი, კაი ჭიახტი უდე. კაი ჭიახტი უდე. კაი, კაი, ბაბუკეს ჩვენ გაგხედეს. ფოფლიოს ნაკრები გადავაჭრე. გაინტერესებთ, რატომ დაეხმარა ბორუტი ცალთვალა ჩვენს გმირებს დაბრუნებაში? როდესაც მან დაინახა, როგორ ცდილობდა ლუკა უფროსი მეგობრის გადარჩენას, ის მიხვდა, რამ ხელა ძალა ჰქონია სიყვარულს და ნამდვილ მეგობრობას. ამ გადაწყვეტილების მიღებაში ცალთვალას მისი მრჩეველიც დაეხმარა და ურჩია, რომ ზღაპარი თვითონვე ისე დაემთავრებინა, რომ ბავშვებს შეყვარებოდათ. აი, ასე გახდა ბოროტი ცალთვალა კეთილი. ლხინი იქა, ლხინი აქა. ლხინი იქა, ლხინი აქ. ბილი იქა, ქვილი იქა, ქვილი აქ. ბილი აქა. გული იქა, გული აქა. ანუ იქა, ანუ აქა. ხინი იქა, ხინი აქ. ქვილი იქა, ქვილი აქ. გული იქა, გული აქ. ანუ იქა, ანუ აქ. სარეკე ბაბა მამა, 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 სარეკე ბაბა მამა. ხინი იქა, ხინი აქ. ქვილი იქა, ქვილი აქ. გული იქა, გული აქ. ანუ იქა, ანუ აქ. ხინი იქა, ხინი აქ. ქვილი იქა, ქვილი აქ.
გული იქა გული აქა ანუ იქა ანუ აქა